მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ. Და თქვენთვის გაიშლება კლასიკური ტარო, აი ეს. Კლასიკური ტარო ასეთ თემაზე, რა გზას გადიხართ, რა ცვლილებების, რა ცვლილებებს ითხოვს, აი ეხლა შევქმენი ეს კითხვარი და სქემად შევადგინე. Da, ce m-a zis, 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 მეხუთე, არსებულ სიტუაციაში ყოფნა რას მოგიტანთ, მეექვსე, არსებული სიტუაციის შეცვლა რას მოგიტანთ, მეშვიდე, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან. Აი ესეთი შეკითხვებია. Და სქემის მიხედვით გაიშლება ტარო. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვის ცხოვრებასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, ვის ცხოვრებასაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ამოვარდა ორი არკანი, ეს როგორც წინასწარი, რაღაც როგორც აი მინიშნებების სახით. Ნახეთ, არის პრობლემა მამაკაციდან, რომელიც რაღაც ისე დგას უარყოფითად და თქვენ სიტუაციას ცვლის, ასე ვთქვათ, უარყოფითისკენ, ნეგატიურისკენ ექაჩება, ასე თვითონ ექაჩება ენერგიი, ენერგიებს ექაჩება, როგორც აი ენერგო ვამპირი, აი ისე. Da, agretve aris finansebis perspectiva. Raza argi finansuri sașuale baze, tocat perspective. Abab nahoteti rașie sakme. Rahte bat kwens horebași, rogor hedar kwens azam kost, arsul sta moma vals. Ragza skadiha, trisi șef flashe gizliat, da romce sualot, ras mogitan ta esulile bebi. Nahot. Გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები და არ გამოგჭედა ესეთი ინფორმაციები. თქვენს თვალწინ კარგად, კარგად ვჩეხავ დასტას. Ეს არის ერთ-ერთი პირველთაგანი დასტა, რომელიც მე შევიძინე. Და ისეთი დარბილებულია, ისე მიყვარს ეს დასტა, არის ბუნებრივი სელის, სელის ბოჭკოზეა დამზადებული თითოული არგანი. Ახლა შეიძლება თქვათ, რომ რაში მაინტერესებს მე, დაიწყე რა ლაპარაკი. Ალბათ ვიღაცა ფიქრობს, დავიწყებ, დავიწყებ, კარგით. Ესე იგი, რა გზას გადიხართ, რა ცვლილებებს ითხოვს თქვენი დღევანდელი ყოფა, რას აკეთებთ ამისთვის, დავიწყოთ. Პირველი, როგორ ხედავთ თქვენ, თქვენი პიროვნება, ემოციები, ფიქრები, მენტალური განვითარება, ეს არის პირველი. Მეორე, რა გზას გადიხართ, ნახოთება, რა გზას გადიხართ. Mesame, raunda șețvalot, risi șețvari sa giro, tkventvist, tkventvhovrebaši, ai ehla. Risi șețvari sa giro. Meotche, tkveni neba, tkveni neba da survili, rom șeițvalos ehlandeli situația, ramdena tarisis, tkveni neba, ramdena tzlieria, ramdena taris muht, iamisi, aiam survilis muht, rom șeițvalos. Მეხუთე, არსებულ სიტუაციაში ყოფნა. Რას მოგიტანთ თქვენ არსებულ სიტუაციაში ყოფნა? Და რა მოგიტანათ? მეექვსე, არსებული სიტუაციის შეცვლა რას მოგიტანთ? Და მეშვიდე. მეშვიდე, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Აი ეს. რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Დავიწყოთ. Აი ესეთი სქემა. Პირველი, თქვენი პიროვნება, ემოციები, ფიქრები, მენტალური განვითარება ნახოთ. თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები. თქვენი ემოციები, აქ არის ესეთი სიტუაცია, როცა რაღაც
როცა რაღაც სიტუაციაში იმყოფებით, ნაბიჯს ვერ დგამთ, ნახეთ, ვერ გადაგიწყვეტიათ რა გააკეთოთ, უგანიხევთ. თითქოს თავის ადგება აღარ გინდათ, თუ არ გინდათ თავის ადგება იმ სიტუაციაში რო შეხვიდეთ, მაგრამ ამ არკანის მიხედვით გეტყვით, რომ შეიძლება თქვენი რაღაცა წარსულის კომპლექსები ჯერ კიდევ არ განელებულა და შეშინებული ხართ, რომ შეიძლება მომავალშიც იგივე დატრიალდეს თქვენ ცხოვრებაში. არადათ ყველა კარგავთ შანსს. შანსს კარგავთ, იმიტომ რომ ეს არის თქვენი სიტუაცია, ნახეთ, შეხედეთ, აქ არის თქვენი მიზნების მიღწევა, აქ არის თქვენი სურვილების მიღწევა, აი ამ სიტუაციაში, რომელზედაც თავს იკავებთ, რომ ფეხი შეტკათ. Ну дгахарт шишит. Ну гешиният. Ну гешиният, араფერი არ მოვა, არ მოგივათ პირიქით. პირიქით მაყოფილება ჩანს და ეს არის თქვენი სიტუაცია. მეორე, რა გზას გადიხართ ეხლა? აბა ნახოთ ერთი რა გზას გადიხართ ეხლა. ეხლა გადიხართ თქვენ ასეთ გზას, წარსულიდან მოყვებათ კიდევ რაღაც ინერციით, აი დამარცხების შეგრძნება. მე არ ვაკონკრეტებ ეხლა ეს დამარცხება რა მიმართულებით, რა სფეროში მოხდა, შეიძლება კარიერულ თვალსაზრისით, შეიძლება რომანტიკულ ურთიერთობაში, მაგრამ დამარცხების განცდა გაქვთ, აი ნახეთ, რომელიც წარსულიდან მოგდით. კონკრეტული პიროვნება, რომელიც თითქოს გამარჯვებული ამ სიტუაციაში, მაგრამ შეგიძლიათ დარწმუნებული იყოთ, რომ ის პიროვნება, იმ პიროვნებას აუცილებლად დაუბრუნდება ბუმერანგი. აუცილებლად. ასე რომ დღეს თუ ის არის გამარჯვებული, ეს არის დროებითი მხოლოდ. მესამე, რა უნდა შეცვალოთ, რისი შეცვლა არის საჭირო თქვენთვის, რა უნდა შეცვალოთ აი ახლანდელ სიტუაციაში? ნამდვილად არის ისეთი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, როცა ერთ ადგილს ტკეპნით, ერთ ადგილზე ხართ და შეცვლის მცდელობა მაინცდამაინც არც ჩანს, თითქოს შეეგუეთ არსებულ სიტუაციას. შეგუებული ხართ, მაგრამ თან იმასაც ფიქრობთ, რომ ეს არის სტაგნაციური მდგომარეობა და რაღაცა უნდა მოხდეს ახალი. მოდით ნახოთ, აქვე შევეკითხოთ მაშინ. რას ფიქრობთ აი ამ სიტუაციაში, როცა ერთ ადგილზე ხართ და ერთ წრეზე მოძრაობთ? თქვენი ფიქრები ამ სიტუაციაზე. თქვენი ფიქრები ამ სიტუაციაზე. თქვენი ფიქრები და თქვენი ოცნება ამოვიდა. სხვათა შორის ეს არის ისეთი არკანი. ფორტუნაც ამოვიდა, ფორტუნა. ოცნება და ფორტუნა. ესე იგი, თქვენ სიტუაციაზე, რაღაც სიტუაციაზე ამბობთ უარს. აი ამ მოჯადოებულ წრეში რომ იმყოფებით, თქვენ სიახლოვეს არის დიდი წარმატება, პერსპექტივა, რასაც შეიძლება ვერ ამჩნევთ, ვერ ამჩნევთ ალბათ ამას, ამ დიდ წარმატებას. მოდით განვაგრძოთ ახლა რა ხდება შემდეგ და ისევ დაუბრუნდები ამას. მეოთხე, თქვენი ნება რომ შეიცვალოს ახლანდელი სიტუაცია, ეს იმ შემთხვევაში როცა არის სურვილი რომ შეცვალოთ რაღაცა სიტუაცია, სურვილი შეცვლის, მაგრამ ვერაფერს ვერ ცვლით. რა შეა პრობლემა? ნახოთ, თქვენი სურვილი რომ შეიცვალოს. კი, არის სურვილი. არის სურვილი, მაგრამ თვითონ სიტუაცია ისეთი, რომელსაც ვერ ცვლით და ეს ძალიან მოქმედებს თქვენს ნერვულ სისტემაზე, თქვენს ემოციებზე, თქვენს განცდებზე. განცდებზე აისახება. და ნახოთ, აბა რა შეა პრობლემა? რა შეა პრობლემა, რომ თქვენ ვერ ცვლით ამ სიტუაციას? ჩვეულებრივი ფორტუნა, ჩვეულებრივად ბედის ხაზია ეს დაწერილი თქვენთვის. არის რაღაცა ისეთი, რასაც ვერ ცვლით ჩვენ. ეს არის ძალიან ისეთი, შეიძლება დაოჯახებული ხართ, შეიძლება აი ოჯახს ვერ ანგრევთ და არც უნდა დაანგრიოთ, რა თქმა უნდა. რაღაც ისეთი სიტუაცია, რომელსაც ვერ ცვლით, იცით? აი აქ ჩანს ბედით მოსული რაღაცა უკვე. კარმულად, რაც გერგოთ. ბედით, სამყაროდან. აი ეს არის თქვენი, აი ამას ვერ ცვლით. მაგრამ გინდათ შეცვლა. რატომ გინდათ შეცვლა? ნახოთ, არსებულ სიტუაციაში ყოფნა რას მოგიტანთ? არსებულ სიტუაციაში ყოფნას მოაქვს თქვენთვის კონფლიქტი. ძალიან მძიმე კონფლიქტი არა.
magram ეს არის stabiluri და ხანგრძლივი. Დიდი ხანია თქვენ ასეთ კონფლიქტში ხართ. Ეს არის რაღაცა შეურიგებელი წინააღმდეგობა თითქოს ერთმანეთთან, ადამიანების წრესთან თუ კონკრეტულ პიროვნებასთან. Მე ექვსე ვნახოთ ერთი არსებული სიტუაციის შეცვლა რას მოგიტანთ. Არსებული სიტუაციის შეცვლა რას მოგიტანთ. Არსებული სიტუაციის შეცვლა რას მოგიტანთ. Აქ ამოვიდა სამართლიანობის არკანი. Ეს არკანი თქვენ მიგანიშნებთ რომ უნდა დაფიქრდეთ. Unde da picurtet rari este cu niște survili ram razmogitand bolusa bolusa este cu niște survili. Și libe se cu zahireba romedici ar tot gada gând tot cu niște eșmardic zidan. Și libe gada că ce hot kidevat. Is survili tot cu niște rom ragatse șețvalot. Axte ba xomir ragatse se șe uchte ba damians eșmagi da gada iuans xomir tavisi eșmardic zidan. Vna hot erti acari ragatse da parul informația. Სამართლიანობა ითხოვს რაღაცას. Თქვენს ცხოვრებაში ითხოვს რაღაცას სამართლიანობა. Აქ მომიწევს კიდე დამატებითი შეკითხების დასმა, იმიტომ რომ საინტერესო რაღაცა. სამართლიანობა მოითხოვს სამყარო მოითხოვს თქვენგან მეტგონიერებას. მეტგონიერებას, წინხედვას, ინტუიციას, რომ შეცდომა არ დაუშვათ თქვენ საქმე გაქვთ ენერგიებთან, როგორც ბნელ, ასევე ნათელ ენერგიებთან. ეთამაშებით, ასე ვთქვათ, ცეცხლს ეთამაშებით. Ნახოთ მეშვიდე, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Ეხლა ეს არის ტუზის ხმალი, ხო? Ტუზის ხმალი მოიაზრება ზოგიერთ შემთხვევაში ემოციური გარღვევა, ზოგიერთ შემთხვევაში გამარჯვება რაღაც სიტუაციაში. Აბა ნახოთ ერთი. Ვნახოთ ერთი ეს ტუზის ხმალი რისი მაუწყებელია. Ვნახოთ, ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე, ვინც ახლა შემოვიდნენ და ვინც მისმენენ. Რა გზას გადიხართ, რა ცვლილებებს ითხოვს თქვენი დღევანდელი ყოფა, რას აკეთებთ ამისთვის? Ვნახოთ, რას აკეთებთ ამისთვის? ამისთვის თქვენ დაბნეულობა ჩანს თქვენი. ამისთვის თქვენ რაღაცას ფხაკურობთ. Ხაკურობთ რომ აი გინდათ რომ რაღაცა თქვენი რაღაცა ის გაიტანოთ, სურვილი, თქვენი სურვილი გაიტანოთ, მაგრამ მინდა გითხრათ რომ სამყარო თქვენ გიფრთხილდებათ. თქვენ გიფრთხილდებათ რომ არ გადახვიდეთ თქვენი სწორი გზიდან. რაღაცა გამოძრავებთ, რაღაცით უკმაყოფილო ხართ არსებული სიტუაციით. Ნახოთ თქვენ დაბნეულობა ჩანს იცით, თქვენი სერიოზული დაბნეულობა ჩანს ამ სიტუაციაში, ამ ინფორმაციით. ესე იგი ანალოგიური დასათაურები ჩვენ სხვა ვიდეოც ჩაგვიწერია. Ეს არის რა თქმა უნდა განსხვავებული ინფორმაცია კონკრეტული ადამიანებისთვის. სპეციფიკური ინფორმაცია სხვათა შორის. Აი აქ მეშვიდე, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? Ნახოთ, რა მოდის თქვენთვის მომავლიდან? თქვენ რომელსაც მრჩეველი გჭირდებათ, მრჩეველი, ჭკვიანი მრჩეველი, რომელიც დაგარწმუნებთ რომ ასე კი არა, აი ასე უნდა მოიქცე. ეს კი არა, აი ეს გზა არის შენთვის უფრო ნათელი, უფრო კარგი, უფრო მშვიდობის მომტანი. Ვნახოთ აბა, რას გიმზადებთ სამყარო? Იმიტომ რომ ზოგჯერ განსაცდელები არის აუცილებელი ჩვენთვის, იმისათვის რომ რაღაცა გონზე მოვეგოთ. ეს არის აუცილებელი, როგორც ჩვენი აი სწორ გზაზე დამყენებელი. Თითოეული განსაცდელი არის გვაჯანჯღარებს, იცით, აი სულიერად გვაჯანჯღარებს და გვეუბნება რომ მაზრზე მოდი ადამიანო. Აზრზე მოდი, შენ საით მიდიხარ, რა გზით მიდიხარ. ეს არ არის შენი გზა, თორე დაიღუპები. უნდა ამოარჩიო სხვა გზა, უნდა შეცვალო კურსი, რომ გადარჩე, ფიზიკურად გადარჩე. აქ საუბარი არის უკვე სულის გადარჩენაზე. ადამიანი, რომელიც არ უფრთხილდება თავის სულის ტაძარს, შეიძლება მან საერთოდ დაკარგოს სხეულიც და სულიც. ამიტომ სამყარო ჩვენ გვიფრთხილდება, რომ გავუფრთხილდეთ ჩვენ სულის ტაძარს, რომ სული უბრალოდ თავისი ჭურჭლის გარეშე არ დარჩეს. Ვნახოთ ახლა, მე მაინტერესებს თქვენი განსაცდელი რა გელოდებათ, რაც იქნება თქვენი სულის მკურნალი, ასე ვთქვათ. Მოდი, ამისთვის მე მგონი საჭიროა, რომ ავიღოთ ყველა არკანი და დავსვათ შეკითხვა ცალკე აი ამ თემაზე. Რა არის თქვენთვის, როგორც მკურნალი, თქვენი სულის მკურნალი?
თუნდაც განსაცდელი იყოს, განსაცდელი ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს პირიქით, განსაცდელი წმინდავს ჩვენს სივრცეს, ჩვენს ენერგეტიკულ სივრცეს, ენერგოინფორმაციულ ველს, ჩვენს დაავადებულ სულს თუნდაც. Apo vnachot, raz gimizadet samkaro, gansat stelis sahit, vnachot, imisatvis rom tken moegot gons, da sorgzaze dadget, gamobkhizldet ubraut, da samkaro tken migititebt rom, ai amgzit kera, ai amgzit unda tsakhvit, amgzit. Vnachot tkveni ekhlandeli gza, tkveni ekhlandeli gza, tkveni ekhlandeli gza, romelits ganerviulebt. Ki batono, tkveni ekhlandeli gza, romelits ganerviulebt da miugebelia tkventvis. Magram minda gitkhrat, rom momavalshi qvelaperi kargat dalagdeba. Gaivlis es ragatsa koshmaruli, ragatsa situatsiebi dalagdeba tkveni situatsiebi da ramodis ekhla tkvenken vnakhot, ramodis momavlidan, romelits ase kargat chans triumfaluri svla, tkveni gamarjoba sakutar talze. Ai es zalyan mishnelovania. Nakhet, tkveni ekhlandeli qopa რომელსაც ვერაფასებთ ჩემოსაყვარელ ადამიანო, ვერაფასებთ ამ ყოფას, ნუ ეს ხდება ხოლმე ბუნებრივია, როცა ადამიანი სიკეთებს ვერ ხედავს და რაღაცა აწყვალებს, იცით? აი რაღაცა რო შეუჩნდება ადამიანს, რაღაცა ნეგატიური ენერგიები, ჩვენ რომ დემონებს რო ვეძახით. ეს მართლა კუდიანი და ბეწვიანი კაცი კი არ არის, ეს არის უბრალოდ ენერგიები, ნეგატიური ენერგიები, რომლებიც გამუდმებით ცდილობენ რომ გზიდან გადაგვიყვანონ, შეგვაცდინონ, ჩვენში დასახლდნენ. Da, ai tkven khar zustat is adamiani, romelshits ase tu ise ragatsa dozirebit ari chasakhlebuli ai es energiebi. Gatsvalebt. Tkven verapasebt ai am situatsias, ra situatsiashis imqopebit. Magra minda gitkhrat, ro tkveni gonze mosla chans ak da tkven gelodebat tkveneri momavali. Tkven agekhilebat tvalebi. Samqaros shetsevnit, daghtis shetsevnit, agekhilebat tvalebi. Sheileba ai am dghevandelma gashlamats ki, rogorc psikhologiuri seansi, ise imokmedos tkvense da gaginatot goneba da nakhet ramodis tkventvis sakutar talze gamarjoba, triumfaluri svla, tkven uars ambobt im mankieri ragatsa tvisebebze, mi ar vitsi ekhla, ar va konkreteba gra mankieri tvisebebi sheileba iqos es, sheileba is iqos khortsieli ltolva გადაჭარბებული ან სასმელზე, ან ნარკოტიკზე, ან მოსაწევზე, თუნდაც უწესო ცხოვრება, ნუ ამისგანაც არ ვართ დაზღვეული ცოცხალი ორგანიზმები, თქვენს თავზე ჩანხართ გამარჯვებული, თქვენს სხეულზე, თქვენ გონებით მართავთ უკვე თქვენს ვნებებს და თქვენს სურვილებს და აქ ჩანს თქვენს გვერდით, არ ვიცი ეს პიროვნება ჩანს, რომელიც გაძლიერებთ და მისკენ დგავთ ნაბიჯებს, რომელიც გაძლიერებთ. ან შეიძლება სამყაროს შეწევნა აი ასეთი ძლიერი ენერგეტიკა, როგორც იმპერატორი ამოვიდა, ძლიერი ენერგეტიკა, რომელიც გიდგათ გვერდით. Ar vici, ხლა თქვენ თვითონ შეხედეთ, რომელი შეიძლება იყოს ეს, შეიძლება მამაკაცი იყოს, რომელიც გვერდით გიდგათ და რომლისკენაც ნაბიჯებს დგამთ. Ან შეიძლება იყოს სამყაროს აი ეს უზენაესი ენერგიები და უზენაესი უძლიერესი ენერგიები, რომლებსაც გადაყავხართ თქვენ აი ამ გამარჯვების გზაზე. Შეიძლება ესეც მოიაზრებოდეს. აი ესეთი ინფორმაცია ამოვიდა ჩემოკარგებოდ თქვენთვის. გაგვიგრძელდა საუბარი, მაგრამ ძალიან საინტერესო იყო, მინდა გითხრათ მართლა. Და ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე. Რა გზას გადიხართ, რა ცვლილებებს ითხოვს თქვენი დღევანდელი ყოფა, რა საკეთებთ ამისთვის და რა კითხვაც იყო, იმას აღარ გავიმეორებთ. Მოკლედ აი ესეთი ინფორმაცია იყო ჩემოკარგებო, მშვიდობიანი და კარგი დასასრულით. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, დააწკაპეთ. Აგრეთვე დონაციის მსურველებსაც შეგიძლიათ მიიღოთ მონაწილეობა, ანგარიშის ნომრებიც არის მითითებული იქ ვიდეოს ქვემოთ. აი ასეთ სურვილისამებრ, რა თქმა უნდა, მიიღეთ აი ეს ინფორმაცია სათქვენოდ, თქვენი კეთილდღეობისთვის. გამოხატეთ მადლიერება და რაც შეეხება პერსონალურად აროს კარტის გარშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343, ვიმეორებ 599 577 343 და ამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ.
დავთქვათ რუსაც და აი ასეთნაირად როგორც თქვენ მე მიყურებთ ახლა, აი ასე ვისხდებით და ვისაუბრებთ ტაროსთან თქვენზე. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ბედნიერი და მშვიდობიანი დღეები ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.